თქვენ უყურებთ მე9:09-ზე, ჩვენი მოსმენა ასევე შეგიძლიათ რადიო უცნობზე FM 98. ირანისა და საქართველოს ურთიერთობა კვლავ განხილვის საგანია ამერიკის შეერთებული შტატების შემდეგ ამ საკითხით ამჯერად ისრაელი ინტერესდება. ქნესეთის დელეგაცია დღეს პარლამენტში დავით ბაქრაძემ მიიღო. განიხილებოდა თუ არა ირანის თემა ამ შეხვედრაზე. ქართული მხრიდან ოფიციალური კომენტარი არ კეთდება, თუმცა საქართველოს ხელისუფლება ისრაელის პოზიციისთვის ანგარიშის გაწევას უწევს. ისრაელის ქნესეთის დელეგაციასთან ირანის პრობლემის განხილვის შესახებ განცხადება საგარეო საქმეთა სამინისტროში გაკეთდა. ძირითადი განსახილველი საკითხები მაინც იქნება ორ ქვეყანას შორის არსებული მიმდინარე საკითხები, თუმცა სავარაუდოდ ქართული მხარე დაინტერესდება ისრაელის ხედვით, მათ შორის ირანის საკითხთან მიმართებაში. პირველი შეხვედრა ისრაელის ქნესეთის დელეგაციამ პარლამენტის თავმჯდომარესთან დავით ბაქრაძესთან გამართა. განსახილველ საკითხებს შორის ირანის თემაც ფიგურირებდა, თუმცა უმრავლესობას ამ თემაზე ოფიციალური განცხადება არ გაუკეთებია. ყურადღებით ვაქცევთ მაგ საკითხს, კინოულადაც და ფრთხილადაც, რომ ჩვენ ვიცით, რამდენად დაძაბულია ირანის საკითხი მსოფლიოში. მე ვიცი, რომ საქართველოს და ისრაელის შორის მაგ საკითხებშიც არის ლაპარაკები სხვადასხვა დონეზე. რომ გაუგოთ ერთმანეთს. ისრაელმა უნდა აუხსნა საერთაშორისო საზოგადოებრიობას, რომ ირანის ახლანდელი რეჟიმისგან მოდის საშიშროება, ეს არის ატომური იარაღის საშიშროება, რომელიც ირანმა შეიძლება მოიპოვოს ნებისმიერ წუთად. ირანისგან საქართველოს დისტანცირებას მისი სტრატეგიული პარტნიორები ითხოვენ. ექსპერტი მამუკარეშიძე ამბობს, რომ ირანის თემა ისრაელის დელეგაციასთან აქტიური განხილვის საგანი იყო. ბასის ერთ-ერთი ბოლო ინტერვიუ მაფიქრებინებს, რომ საქართველოს ხელისუფლებაზე სერიოზული ხელისუფლებასთან სერიოზული მუშაობა დაიწყება იმისთვის, რომ მათი პოზიცია ირანის სავარაუდო პრეზიდენტთან დაკავშირებით ბეროდფრო ნათელი და მკაფიო გახდეს. კნესეტის დელეგაციის ვიზიტის ამ კონტექსში შეგვიძლია განვიხილოთ. პოლიტოლოგი რამას აყვარელიძე ფიქრობს, რომ ისრაელის დელეგაცია ირან-საქართველოს ურთიერთობებს სიფრთხილით ეკიდება. ეს თემა, ირანის თემა აუცილებლად ამოტივტივდება, რადგან დღეს ირანზე უფრო მწვავე საკითხი ისრაელს შეიძლება არც აქვს. ისრაელების ეს დელეგაცია უფრო არკვევს კლიმატს რეგიონში და იმას, თუ რამდენად შეიძლება ამ კლიმატის იმედი ქონდეს და ვისთან როგორი უკვე ისრაელს. ირან-საქართველოს ურთიერთობა მსოფლიოს წამყვან მედია საშუალებებში ყურადღების ცენტრშია. ამერიკის შეერთებული შტატები მოკავშირეებისგან ირანის მიმართ დაწესებული სანქციების შესრულებას მოითხოვს.